ქვენთან ერთადაა და ახლა მოგიყვებით ამბავს, რომელიც ქართველი ექიმების დიდი გამარჯვებაა. აჭარაში ზუსტად 7 თვის წინ ორსულობის 23 კვირაზე დაიბადა გოგო, სახელად თემესტია, რომელიც დაბადებისას სულ რაღაც არც მეტი არც ნაკლები 500 გრამს იწონიდა. მისი გადარჩენა ფაქტობრივად წარმოუდგენელი იყო, თუმცა პატარა თემესტია ახლა 7 თვისაა და თავს ძალიანაც კარგად გრძნობს. იზრდება, იკვებება, თამაშობს. პირველი აღუებით თქვა და შესანიშნავი გოგონა. მოდით ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მიერ მომზადებული რეპორტაჟი თემესტიას დაუჯერებელი ამბავი და შემდეგ სტუმრებთან ერთად დავბრუნდეთ სტუდიაში. სამეთი წლის ოჯახი ყავს, ვარდ, ბევრს მკურნალობდით ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, მაგრამ იმ დროგანაყოფიერებას არასდროს არ ვიცდია, როცა 2000 წელს გამოჩვედეთ და დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ ამ გზას უნდა გავკვირდით, ისე საშველი აღარ გქონდა. და ნახე ინტერვიუ ნინო მუსელიძის გამის კლინიკასთან დაკავშირებით და მოვიძიე ინფორმაცია მომსებდის შესახებ, არ ვიცოდი, არც ვიცნობდი. დავკავშირდი ჯიჯიასის კლინიკას და ნინო მომსებდეს, მიმართე ჩავედი. პირველი ვიზიტი ყველაფერი კვლევა იყო უფასო და ეს გამაოგნებელი იყო საქართველოში, იმიტომ სადაც მიდიოდი და უშუალო გვერდქვა ყველგან თანხას ვიხდიდით და არსად არ ჰქონდა შეღავათები. და შემდეგ დაფინანსების შემდეგ ჯიჯიაში როცა ჩავედი, დავიწყეთ ხანგრძლივი კურა. არა ვარ ასაკით პატარა და საკმაოდ რთული პაციენტი ვიყავი, იმიტომ რომ ვარ ბევრჯერ ოპერაციები და პრობლემები ყოველთვის ჰქონდა ჯანმრთელობის. თუმცა თამარა ნადირაშვილმა და ნინო მუსელიძემ შეძლეს ის, რომ ჩვენ შედეგი ქონოდა და პირველი ცდაზე 2-5 ნაკუპზე დაგჭი ფეხმწიფეთ. ეს იყო აქიც ემოცია და სხვა. იმ თავგწერელი ემოცია. ორივე ცოცხალი დაიბადა, ანუ ორივე გოგონები, ერთი 480 გრამი და თემესტია 500 გრამი და გადაიყვანეს ნიკოლო ინკუბატორში, ნიკოლო განყოფილებაში. არ ვიცი, იმდენად მადლიერი ვარ მედკლინიკა მედინას თლიანად მედპერსონალის, რომ იმით ვერ აღწევთ. თუმცა ერთ-ერთმა ვერ შეძლო ბრძოლა, თემესტია აღმოჩნდა ყოჩაღი, იბრძოლა 120 დღე. 120 დღის შემდეგ გამოვეწევით ჯანმრთელი 500 გრამიდან 2 კილო ნახევარი. ეხლა არის კორიგირებული ასაკი, 4 თვისაა რვათ, ისე დაბადებიდან 7 თვის ხვდებით და არის წონით 4 კილო და 900. კითხეთ, ნიშანი იყო, რომ უნდა მიემშობია რა, თუ უნდა საკეისრო გამკეთებოდა. პირველი ვიცი იყო ნინო ექიმის დავურიკე კლინიკიდან და მკითხე ნინო ექიმის სიტუაცია მოხდა, როგორ მოიქცი და იყო რჩევა საკეისრო კვეთით შანსი მეტი გვაქვს, რომ აი ბავშვები დაიბადნენ ცოცხლები და ეს იყო ჩემთვის, არ ვიცი, ფასდაუდებელი რჩევა. ძალიან კმაყოფილი ვარ GGRS-ების ყველას, ვინც იქ მუშაობს, იმიტომ რომ იმდენად სათნო ყურადღებიანი, გულისხმიერნი არიან, არამარტო ჩემთვის, არამედ ნებისმიერი პაციენტისთვის, მე ვისაც იქ ვხედავდი და მიდიოდნენ, მიმართვიანობა ჰქონდათ ყველას განურჩევლად. ნინო ექიმი როგორც შვილს, როგორც დას, ისე უყურებდა და სხვადასხვაშორის თან დაფინანსებაც გამიკეთა მე GGRS-მა. ჩვენ ნახეთ მართლა ძალიან მაგარი ამბავი პატარა თემესტიაზე და რომლის შესახებაც კიდევ უფრო ვცლად ჩვენი გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. მას ასე მივესალმოთ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის GGRS-ის ექიმებს, მედიცინის დოქტორს პროფესორ ნინო მუსერიძეს და ექიმ რეპროდუქტოლოგს მედიცინის დოქტორს თამარ ნადირაშვილს. მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისთვის. ნინო, თქვენიდან დავიწყებთ. თუ შეიძლება ჯერ მოგვიყევით პატარა თემესტიას დედაზე, ის იყო თქვენი პაციენტი ნინო და რამდენი ხნის ასაკში დადგა მასთან ორსულობა, როგორ წარიმართა ეს ორსულობა, ნუ მერე რაც მოხდა უკვე მოგვიანებით მაგ თემასაც გამოვცხოთ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. თემესტიასთან მიმართებაში ეს ნამდვილად
დიდი სასწაულია, იმიტომ რომ ეს არის 529-იანი ბავშვი, რომელიც პრაქტიკულად პირველია საქართველოში, ვინც 22 ნახევარ კვირაზე დაიბადა და დღევანდელ დღეს უკვე რეკორდი მოხსნა. რეკორდი მოხსნა პრაქტიკულად ასეა და ვიცით ეს არის 40 პლუს ქალები, რომლებიც ორსულდებიან. ეს არის მაინც მაღალი რისკი ჯგუფი, რადგან მათ ძალიან დიდი გზა აქვს გავლილი იმისთვის, რომ შვილი ეყოლოთ. ეს არ არის მხოლოდ რეპროდუქციული პრობლემები, უბრალოდ მკურნალობა, ეს არის იმით რომ განაყოფიერება დამყარე რეპროდუქციული ტექნოლოგია. მნიშვნელოვანია ის, რომ ეს არის ერთ-ერთი მათგანი, ვინც აჭარის ჯანდაცვამ დააფინანსა, ასევე ჩვენი ფონდის თანადაფინანსებით. ქალთა ასოციაციამ გამოგზავნა ეს პაციენტი. ნახეთ, რამდენი ადამიანი იყო ჩარეული თვითონ ამ ბავშვის დაბადებისთვის ბრძოლაში. შესაბამისად, ძალიან დიდი გამარჯვება ყველა იმ გუნდის, რომელიც ამაში მონაწილეობდა. ქალთონ თამარის, რომელმაც ის დაასტიმულირა, მაქსიმალური გააკეთა იმისთვის, რომ მიეღო ორსულობა. შემდგომ უკვე დამდგარი ორსულობა და მისი მართვა და ბათუმში გაგრძელდა ეს მართვა, შემდგომ ბატონ ჯუმბერუგიაძესთან. მნიშვნელოვანი არის, იცით რა, როცა დადგება ორსულობა, ყველაფერი ისე კარგად შეიძლება არ წავიდეს, როგორც არის და ძალიან ბევრი დამდგარი ორსულობა ხშირად არ მისულა და ბავშვის დაბადებამდე. და ყოველთვის იცით, აი დადგა ორსულობა და დასრულდა ჩვენი პრობლემა, ნამდვილად არ არის. ის დღეები, რომელიც ამ 40 კვირის განმავლობაში ქალმა უნდა განვლოს, ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ექიმისთვის, ჩვენთან ძირითადად 12 კვირამდე რეპროდუქტოლოგთან არის ხოლმე, შემდგომ უკვე მეან გინეკოლოგთან აგრძელებს პაციენტი და შემდგომ უკვე მეანი პრაქტიკულად მართავს მას სრულად. მაგრამ ნახეთ, ამ წყვილთან მიმართებაში პრობლემა დადგა აპენდიციტი. ანუ გამწვავდა, ქირურგიული ჩარევა დასჭირდა 29 კვირაზე და შემდგომ უკვე დაიწყო ნაადრევი მშობიარობის პრობლემა. ანუ დადგა ეს საკითხი და ძალიან დიდი მადლობა თვითონ ბატონ ჯუმბერუგიაძეს, მის პედიატრულ ნეონატოლოგიურ სამსახურს იმისთვის, რომ ასეთი ბავშვის გადარჩენა შეძლეს. მე ვფიქრობ, რომ ამ ბავშვს დაბადება ჩვენთვისაც სასწაული იყო, ტყუპები იყო სხვა შორის და გარდაიცვალა ერთი ბავშვი და ეს ბავშვი გადარჩა. როგორ მიმდინარეობდა მანამდე ორსულობა, ვიდრე აი დავუშვათ აპენდიციტი გამოისვევდა ამ რეალურ გართულებას და ნაადრევ მშობიარობას? მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან მოკმართა მაგწყვილმა ქალბატონი იყო 53 წლის და ამ ასაკში არ არის ადვილი, რომ თავისი კვერცხუჯრედით, თავისი ბიოლოგიური მასალით მივიღოთ ორსულობა. ზოგი ქალბატონი ორსულდება მაგ ასაკში, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც ანტიმლების ჰორმონი არის მეტნაკლებად მაღალი მაგ ასაკისთვის და ეს იყო ეს შემთხვევა, სხვა მიზეზის გამო არ ორსულდებოდა ჩვენი პაციენტი. გავაკეთეთ სტიმულაცია ფუნქცია, მივიღეთ ემბრიონები და შემდგომ გადათ ამ ასაკში ჩვენ ყველა პაციენტს დავაზობთ გენეტიკურ კვლევას ემბრიონის. ამ შემთხვევაში ვერ გაკეთდა გენეტიკური კვლევა, იქიდან გამომდინარე, რომ ფინანსებთან არის დაკავშირებული და გადავიტანეთ ორი ემბრიონი. მინდა ის თქვა, რომ ჩვენ ვცდილობთ ახლა ბოლო წლები გადავიტანოთ მხოლოდ ერთი ემბრიონი, რადგან ორნაყოფიანი ორსულობა საკმაოდ ტვირთი არის ორგანიზმისთვის და მაგ შემთხვევაში მოხდა ორი ემბრიონის გადატანა. თუმცა აპენდიციტი რო არ ყოფილიყო, შესაძლებელი იქნებოდა, რომ ბოლომდე მიეყვანა მეანს ეს ორსულობა. ქალთან თამარა, რატომ აგვიანებენ ხოლმე ხშირ შემთხვევაში საქართველოში მიმართვიანობას რეპროდუქტოლოგთან პაციენტები? ჩემი აზრით, ძალიან დიდი ხანი რჩებიან იმ დარგში, სადაც ინვიტრო განაყოფიერება არ კეთდება და ცდილობენ ყველანაირი გზით, რომ მიიღონ ორსულობა. იქ, სადაც წინასწარ არის გასაგები, რომ ორსულობა ბუნებრივი გზით არ დადგება. ამიტომ მე მგონია, აი ახალგაზრდა პაციენტები სხვანაირები არიან, რასაც ვაქცე ყურადღებას. მეტად თამამები. კი, მეტად ბევრს კითხულობენ, Google-ი არსებობს, ინტერნეტი არსებობს და დროულად მოდიან ჩვენთან. და რაც შეეხება 40 წლამდე ასაკის პაციენტებთან, აი იქ ცოტა რთულია. ბოლომდე ცდილობენ, რომ რაღაც სხვადასხვა გზით წავიდნენ, ოღონც ინვიტროს არ მიმართონ და ეს არის ხოლმე ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებული, არამედ ეს არის მაინც მეტად. და იგვიარებენ ხშირ შემთხვევაში, თავიანთი ბიოლოგიური მასალა, როდესაც უკვე შეუძლებელია რომ გამოიყენონ და ზოგ შემთხვევაში დონაცია არის საჭირო. იმიტომ რომ დაიგვიანეს და არა იმიტომ რომ რაღაც სხვა მიზეზის გამო. ქალბატონი, აი შენახული ბიოლოგიური მასალის როლზეც რომ ვისაუბროთ, ძალიან საინტერესო იქნება. ბატონო, და ვფიქრობ, რომ შენახული ბიოლოგიური მასალის
არამარტო როლზე, არამედ იმაზე, რომ ამის გაკეთება დაიწყო უკვე ახალგაზრდა თაობამ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რადგან ადრე არავინ არ მოგმართავდა, ან მოგმართავდა 54 წლის ასაკში, რომ შევინახოთ კვერცხუჯრედი. ფიქრობ, რომ 54 წლის ასაკში აღარ უნდა შევინახოთ კვერცხუჯრედი, უნდა გავაჩინოთ შვილი. კი, ნამდვილად, მაგრამ ნახეთ, ადრე ამ მომართვიანობა საერთოდ არ არსებობდა რეალურად, თუ არ იყო ონკოლოგიური დაავადება, თუ არ იყო ჩვენება იმისა, რომ შემდგომ შეიძლება ვეღარ გააჩინონ შვილი. დღევანდელ დღეს ალბათ 20%-ით მოიმატა რაოდენობა იმ ქალებისა, რომელიც მოდის და ამბობს, რომ მე მინდა შევინახო ჩემი ბიოლოგიური მასალა. საკმაოდ ახალგაზრდა ასაკშიც მოდიან და ეს ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ფერტილობის გადავადება რეალურად ხო საქართველოსთვის ესეც ახალი სიტყვა იყო და მიუხედავად იმისა, რომ უცხოეთში ამას ყველა აკეთებს და რეალურად მათ არ აქვთ პრობლემა არც 47 და არც 48 წლის ასაკში საკუთარი გენეტიკური მასალის შვილის გაჩენისა, საქართველოში ეს პრობლემა ყოველთვის იდგა და შესაბამისად, ანუ დღეს ეს პრობლემა აღარ დგას, რაც უფრო ადრე გავაკეთებთ და შევინახავ კვერცხუჯრედს, მით უფრო მეტი შანსი გვაქვს გავაჩინოთ შემდგომ შვილი და ჩვენ შეგვიძლია გადავავადოთ ჩვენი ფერტილობა რა ასაკშიც გვინდა, იმიტომ რომ ყველაზე ხანდაზმული ჩვენი ორსული 64 წლისა. და ეს იყო შენახული ბიოლოგიური მასალით თუ ეს იყო გერმანელი პაციენტი შენახული ბიოლოგიური მასალით? კარგად შენახული პაციენტიც ყოფილა. კი ბატონო. არა მარტო მასალა. აი ამ ბოლო პერიოდში ყველაზე რთული სამეცნიერო შემთხვევა თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ, რაც იყო თქვენს კლინიკაში და წარმატებით გასრულდა და თქვენს ბედნიერები ხართ და პაციენტი. Ამ და საინტერესო პაციენტი იყო, საკვერცხების ენდომეტრიოზი, ხშირად ბევრჯერ ნაოპერაციები საკვერცხებზე და ძალიან დაბალი რეზერვი ჰქონდა და სამი ინვიტრო ჩვენამდე გაკეთებული სხვადასხვა კლინიკებში, თურქეთშიც კი. ჩვენ გავაკეთეთ ღეროვანი უჯრედების გადანერგვა საკვერცხებში. ვერ გეტყვით, რომ ღეროვანი უჯრედების შემდეგ ფოლიკულის რაოდენობა ძალიან მოემატა, მაგრამ ხარისხი ალბათ შეიცვალა, იმიტომ რომ მივიღეთ ჯამთელი ემბრიონი ერთი, გადავიტანეთ, ეხლა 10-11 კვირის ორსული არის. ძალიან კარგია და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა გქონდა. იყო 26 წლის წყვილი, ანუ ქალბატონი, რომელსაც ჩაუტარდა ინვიტრო განაყოფიერება, ტყუპით ორსულობა იყო და უცებ 16 კვირაზე დაიწყო საკვერცხე მზრდა. თქვენ არ იცით რამდენად ჩვენთვის არის ეს ჰაშიში, იმიტომ რომ საკვერცხე ზრდა, ჩვენ ჩავთვალეთ, რომ აქ არის ონკოლოგიური პათოლოგია, ახალგაზრდა პაციენტი და რაღაცა და ანუ მისცა ბიძგი და დაიწყო. იმდენად სწრაფად იზრდებოდა, ყველა ონკომარკერი ხო გავაკეთეთ. Ну, ეხა 80 სანტიმეტრზე მეტი, 10 სანტიმეტრზე მეტი და თან რა არის, იცით, რო ჩავთვალოთ, რომ ჰიპერსტიმულაცია, ჰიპერსტიმულაცია არ არსებობს, იმიტომ რომ 16 კვირის მერე ეს არ ვითარდება. შემდგომ ანუ ყველა მარკერი ნეგატიური იყო. და საბოლოო ჯამში მივიდა პაციენტი 38 კვირამდე, ჩატარდა საკეისრო კვეთა, დაიბადა ფანტასტიკური ჯამფთელი ბავშვები და ეს იყო თეკალუთეინური ცისტა, ასევე ანუ ხო, მაგრამ ნუ თეკომა რეალურად კეთილთვისებიანი სიმსივნეების რანგში გადის, საკეისრო კვეთის დროს ამოვიღეთ და დღევანდელ დღეს ქალი არის აბსოლუტურად ჯამთელი, ეს ცისტაც ნუ ჩატარდა ერთდროულად ეს ოპერაცია, საკეისრო კვეთა და ცისტექტომია და დღევანდელ დღეს ყავს ჯამთელი ქალბატონი, ჯამთელი ორი შვილიც და რა ვიცი, ჯამთელი საკვერცხით. ჯამთელი საკვერცხით. დაფინანსების თემა როგორ არის, ნუ ამ მიმართულებით, რეპროდუქტოლოგიური მიმართულებით, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მაინც ბუნებრივია ამ ფინანსური თემიდან გამომდინარე, შესაძლოა არაინფორმირებულობიდან გამომდინარე, თავს იკავებს მომართვას. დღევანდელ დღეს ჩვენ ერთადერთი ქვეყანა ვართ, ვინც ინვიტრო განაყოფიერებას არ აფინანსებს. მაგრამ რაც მნიშვნელოვანია, აი პილოტური პროგრამა, რომელიც დაიწყო აჭარის ჯანდაცვამ და შეშმო პირები სოციალურად დაუცველები ფინანსდება, ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და უკვე 10 ბავშვია დაბადებული ამ პროგრამით და მათი თანადაფინანსებით და ჩვენი თანადაფინანსებით საერთოდ უფასოა პაციენტისთვის, ეს კარგია. და თუ 2025 წლის ბიუჯეტში, როგორც ითქვა, მთავრობა გაითვალისწინებს უკვე რეპროდუქციულ პრობლემებს, აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება იმას, რომ თუ 2025 წლიდან ინვიტრო განაყოფიერების პროგრამა დაიწყება და დაფინანსდება უშვილობა და დემოგრაფია, მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ერისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის იქნება ძალიან დიდი რამ. დღევანდელ დღეს რეალურად ფინანსდება ონკოლოგია,
პრაქტიკულად სრულად, ხო? ეს ძალიან დიდი ნაბიჯია წინ. ასევე ბავშვთა ონკოლოგია და რეალურად ძალიან ბევრი დაავადება, სკრინინგი უკვე მთელ საქართველოსა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ასე არ არის ჯანდაცვის სფერო, მაგრამ რაც შეეხება დემოგრაფიას, ჩვენნაირ ქვეყანას ნამდვილად 100% სჭირდება, იქიდან გამომდინარე, რომ ნამდვილად ცოდვა ეს ხალხი და ეს არ არის იაფი სერვისი. ერთხელ ასევე საუბარი არის გარკვეულ კანონმდებლობის ცვლილებაზე, თუნდაც in vitro, ასე ვთქვათ, განაყოფიერების თვალსაზრისით, რომ ასაკობრივი შეზღუდვა დაწესდება, ამ კუთხით სუროგაციის მხრივ იქნება გარკვეული შეზღუდვები და ფაქტიურად აკრძალვამდე მივდივართ. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს მონაცემები რამდენად შეამცირებს კიდე შობადობის სტატისტიკას საქართველოში? დღეს დღეს უკვე აღარ არის საუბარი აკრძალვაზე, არის საუბარი რეგულაციაზე, ეს უკვე კარგია. შეზღუდვები ასაკთან მიმართებაში პრობლემა არ იქნება. და იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს დაფინანსების მხრივ ნამდვილად ყველგან არის შეზღუდვები, იმიტომ რომ სახელმწიფო ზუსტად ნახეთ, აფინანსებს სკრინინგს და არა პალიატიურ ოპერაციებს, ხო სწორია? ანუ რეალურად ესეა, რაში დებ თანხას იმაში, რომ რისკი არ დადგეს ორსულობა, გასაგებია, რომ იმას შეუძლია გადას. სწორი მიმართულებებია, ანუ ჩვენი თანხებით, რომელიც სახელმწიფოს ბიუჯეტში შედის, არ უნდა გაიხარჯოს ფუჭად. მეორეც ერთი, აი დონაცია და სუროგაციის მხრივ აუცილებლად იქნება რეესტრი და ეს ასევე კარგია, სახელმწიფოს ექნება ეს რეესტრი და პაციენტი არ ინერვიულებს იმაზე, რომ მისი დონორი 18-ჯერ ვიღაცამ გამოიყენა და შემდგომ შეიძლება ინცესტის წვერბლი გახდეს. ესეც ძალიან კარგია. ანუ ბევრი რამ, იცით, იწება აკრძალვით, მაგრამ როცა მიმდინარეობს სფეროს და სახელმწიფოს ერთად მუშაობა, ძალიან კარგ შედეგამდე მივდივართ. ჩვენ გასვლითი პროგრამები გვაქვს უფასო. აი ქალთან თამარი, ყველა ჩვენი ექიმი მონაწილეობს ამაში. ჩავდივართ მთელი გუნდი და რაიონებში ძალიან უჭირთ და მინდა გითხრათ, რომ ზოგი საერთოდ არ ყოფილა რეპროდუქტოლოგთან, იმიტომ რომ თვლის, რომ იმდენად უჭირს და ძვირია, რომ ვერაფერს ვერ შეძლებს. ამიტომ აი ეს სკრინინგი, თუნდაც რომ რა სჭირდება იმ პაციენტს, ზოგი მინიმალური ჩარევა სჭირდება ენდოკრინოლოგის, უბრალოდ ჰიპერპროლაქტინემია და არ იცის, წარმოიდგინეთ. და სვანეთში რო ვიყავით, ქალმა 12 კვირაზე გაიგო რა ორსულობა. როდის და სად გეკმავთ უახლოეს პერიოდში? უახლოეს პერიოდში მივდივარ. რომელ რეგიონში გასვლას? ზუგდიდი, ქუთაისი, ბათუმი, დედის დღეზე, გვინდა რომ ანუ შემოვიაროთ ეს რეგიონი, ცით მომარჩიანობა ყველაზე მეტი მაინც დასავლეთ საქართველოს აქვს და 150-მდე წელს უსინდა თვითონ ჩასვლაზე და მინდა გითხრათ, რომ 5000-ზე მეტი პაციენტი ყოს გასენჯული. რა ვიცი, ფიქრობ, რომ ამით ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა თამარ, ნინო, წარმატებები თქვენი სტუმრობა ჩვენთვის ყოველთვის სასიხარულოა, იმიტომ რომ გვესმის კიდევ და კიდევ მეტი წარმატება, რაც ქართულ მედიცინას და ჩვენს ქვეყანას ემსახურება. ძალსახად ასეა, მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ნახავთ. ასეთ იყო დღევანდელი ოჯახის ექიმი, გებშდობებით მომავალ კვირამდე. არ დაგავიწყდეთ, მოგწერეთ თქვენთვის საინტერესო ნებისმიერი შეკითხვა ჩვენ Facebook გვერდზე ოჯახის ექიმი და ჩვენ პირადად აუცილებლად გიპასუხებთ. ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის.